ყველა სიბოროტე ისტორიაში ჩადენილია სიმართლის გზნობით. არ არსებობს ასეთი სიბოროტე, რომელიც ადამიანს არ შეუდენია, აი ამ გაფიცხებული ნათელი ცნობიერებით, რომ მე მართალი ვარ და მე მეკუთვნის ეს და ასე შემდეგ და სხვა უნდა დაისაჯოს და სხვა უნდა მოვკლა. და თუ დაუმატებთ ამ ენერგიებს, ამ მოჩვენებით ელემენტს, აი მაშინ მივიღეთ ჩვენ აი ამ საბჭოთა საშინელებას, სისხლი იღურება თითქოს არაფრისთვის. და მე ვიტყოდი ასეთ აქსიომას გამოთქვამდი, რომ საერთოდ ისტორიაში, საზოგადოებაში უფრო მეტი, გაცილებით უფრო მეტი სისხლი იღურება არაფრისთვის, ვიდრე რამისთვის. ამ ცოცხალი სხეულისთვის, რომელსაც საქართველო ქვია და რომლის ნაწილი მე ვარ და თქვენ და ჩვენი მეგობრები, ნაცნობები, ნათესავები და ასე შემდეგ, ამ სხეულისთვის დადგა რაღაც ძალიან მნიშვნელოვანი ისტორიული მომენტი. და ამ მომენტის გაგება და ახსნა დაკავშირებულია წარსულის წარმოდგენასთან. პასუხთან იმაზე, რა არის წარსულის პრობლემა და რა წარსული ლაპარაკობს ჩვენში. უეჭველად ლაპარაკობს. ეს ისტორიული მომენტი ასეთია, რომ მე ვფიქრობ, რომ ჩვენთვის, ამ სხეულისთვის დადგა ჟამი გარკვეული ველიდან გამოსვლისა და სხვა ველში შესვლისა. რას ვეძახი ველს? ველი არის რაღაცა სოციალური, ისტორიული სივრცე, დასტრუქტურებული, რაღაც ძალებით. ეს ძალები ადამიანებში ცხოვრობენ, მოქმედებენ და ეს ძალები არის პათოსები, ვნებები, წარმოდგენები, სურვილები და ფსიქიური ენერგიები. საქართველო და ვიტყოდი ასე, რომ ამ ძალებს ყოველთვის აქვს რაღაც სახელმწიფოებრივი ნიშანი ან გამართლება. ეს არის ამავე დროს ამ ველის სახელმწიფოებრივი სტრუქტურა, ძალაუფლების სტრუქტურა. აი როგორ ამ ველში ვინ და როგორ ახორციელებს მართვას, ხელისუფლებას და ასე შემდეგ. ჩვენთვის ის ველი, რომელშიც ვიცხოვრეთ, ჩვენთვის არატრადიციული და უცხოა. ეს ველი არის რუსული ხელისუფლების ველი, რომელიც შეიქმნა, ვთქვათ ასე დაახლოებით მე-17 საუკუნეში და დაგვირგვინდა საბჭოთა ხელისუფლებით. მთავარი იდეა ამ ველის არის, რომ ყველაზე მაღლა დგას სახელმწიფო. და ადამიანი არაფერია, თუ არა მსახური სახელმწიფოსი და სახელმწიფოებრივი იდეის.
მართლა ჩემი თავი როცა ახალგაზრდა ვიყავი და თბილისში თქვათ ასე ვიღვიზებდი სწორედ თბილისში სულიერად ვიღვიზებდი და ამ გაღვიძების თავარი მექანიზმი არ ვიცი როგორ თქვა იყო განცდა სიბნელის უსამართლობის და ძალადობის და ტყუილის რომელიც როგორც ოკეანე იყო ჩვენს გარშემო და სრულებით არ აქვს მაშინ მნიშვნელობა იმას რა ხდება მოსკოვში და ეს რუსების ბრალია თუ ვისი ბრალია ეს იყო ჩვენი ცხოვრება ქართველების და ქართველების მიერ ნათქვამი ტყუილი ქართველებში დაარსებული სიბნელე მოძალება აი პირდაპირ სახეში რო გეუბნებიან ტყუილზე თან თვალსაც ახამხაბებენ გართმევენ უსამართლოდ რაღაცას გახჩობენ გუნავენ და შეთქმაც არ შეგიძლია არაფრის იმიტომ რომ ენა გარშემო ენა ბუნებრივი ენაც გახდა ოფიციალური და რაღაცნაირი რიტუალური და ენაში რაც გტკიოდა ის სიხარული იყო რაც არ აქონდა ის იმით თვითონ ვიყავი მდიდარი ენაში ყველაფერი და ამ ენაში ვერაფერ ტკივილს ვერ გამოხატავდი და ვერც ეტყოდი ადამიანს რომ აი შენ ამას იპარავ ამას ართმევ საქართველოს ამას ყიდი საქართველო გაყიდული იყო გაყიდული ქართველების მიერ ენაც გაყიდული იყო აბა საბჭოთა ენა ქართული საბჭოთა ენა ქართული ენის გაყიდვა არ არის და ასე შემდეგ რამდენიმე წლის წინ ხო ვერ სიტყოდი რომ ჩემი შვილი ან თქვენი შვილი დაიღუპა ომში ავგანეთში. სიტყვებში ავგანეთში ომი არც არსებობდა. არც არსებობდა ჩემი დაღუპული ან ჩემი ძმის ან მეგობრის დაღუპული შვილის სახელიც არ არსებობდა. ისე იგი თქმა რომ გარდაიცვალა, დაიღუპა, შეუძლებელი იყო და სხვადასხვა სიკვდილი რომელიც არ ითქმა არ დასახელდა არც არის სიკვდილი არ მონაწილეობს ცხოვრებაში
ნორმალურად სიკვდილი მონაწილეა ცხოვრების, ჩემი მეგობარი თუ დაიღუპა, ან შვილი დაიღუპა, ჩემი მეხსიერება მასზე, ჩემი ლაპარაკი მასზე, ჩემი განცდა მონაწილეა ჩემი ცხოვრების და ჩემი სულიერი გონების, გაგების სიცოცხლის. და ეს არაფერი არ არსებობდა, ვისი წარსულია, ვისი ხდომილება, ვინ გარდაიცვალა, ჩემი შვილი, მაგრამ ვერ ვამბობ. და რადგან ვერ ვამბობ, უკვე სიტყვიერი არსებობა, ან კულტურული არსებობა ეცლება ჩემ შვილს, ანუ წარსულს. წარსული რას ნიშნავს? წარსული ნიშნავს ხდომილება, რომელსაც ჰქონდა ადგილი და უკვე ამ გაგებით წარსულია და მოქმედებს ჩვენზე. იმას ვერ შევცვლით, ხო? ან ვისი ფიქრებია ჩემ თავში, ან თქვენ თავში ვისი ფიქრებია? დარწმუნებული ხართ, რომ თქვენი ფიქრებია? როგორც არა ხარ დარწმუნებული, რომ ცხოვრობთ თქვენსაც საკუთარი ცხოვრებით, არა ხარ დარწმუნებული, რომ ეს ფიქრები თქვენია. ესე იგი ის სახელმწიფო, რომელიც მართავს რაღაც სხვა რაღაცა, რა არის? და თან კიდე ახლავს ეს ტრადიციული რუსული მოჩვენებითი ელემენტი. ლანდი, მოჩვენება. საზოგადოება, რომელიც არავით არის დამოუკიდებელი, თვითმყოფადი ასოციაცია ადამიანების არ არსებობს, არსებობს მხოლოდ ისეთი, რომელიც შიგნიდან არის გამწვალული სამწიფოებრივი პრინციპით და დაშვებულია სახელმწიფოს მიერ. ეს და თქვი რომ ხელისუფლება არ არსებობს. რა თქმა უნდა არ არსებობს. მაგალითად შეგვიძლია ნახოთ დღეს ვთქვათ რომ ვინ მართავს საქართველოს. ცხადია რომ ტრადიციული ჭყალებში ტრადიციული სხვადასხვა ან როგორც ამბობენ ახლა წინწკლებში ტრადიციული სტრუქტურა, სისტემა ნეიტრალიზებულია. დაავადებულია იმ გაგებით რომ რაღაცა თითქოს გაშიშებულია და ნეიტრალიზებულია. პარალიჩი დაემართა. მაშინ რა მართავენ არაფორმალები? არა.
მართავს რა ლიბერალური დემოკრატიული ინტელიგენცია? არა. რა ნიშნავს რა ანარქია არის? არა, სწორედ ის მომენტია, სადაც ხედავთ რა ნიშნავს ხელისუფლება ჩვენში. ნიშნავს იმას, რომ ხელისუფლება არის ამორფული, საბჭოთა ხელისუფლება. მართავს იმითი, რომ ჩვენ მართავთ ერთმანეთს მის სასარგებლოდ. იმიტომ ჩვენ ყველა ადამიანურად ჭყალებში უგებთ ერთმანეთს და ვაკეთებთ იმას, რაც სურს საბჭოთა ხელისუფლებას. რომ დაუბრუნდეთ ჩვენ საკუთარ თავს, ეს ნიშნავს რომ მოვიცილოთ ეს ამორფული ხელისუფლება, რომელიც მოხვეულია ჩვენ თავს. დაუბრუნდეთ ჩვენ უნდა ისეთ სიცოცხლეს, ჩვენს მიერ აშენებულ, სადაც პური ქვია. ჯარისკაცი და არა მეომარი ინტერნაციონალისტი. ისეთი რეალობას დაუბრუნდეთ და ამ რეალობაში ნაკლები სისხლი დაერღვევა, იმიტომ რომ ლანდები მოითხოვენ სისხლს, გაცილებით უფრო მეც, ვიდრე ნებისმიერი ბოროტი სახელმწიფო ან ხელისუფლება. ეს რა თქმა უნდა ძალიან ძნელი ამოცანაა. ამას ისეთი ძალისხმევა სჭირდება, რომ მაშინ გაიშინჯება რის შემძლებართ ქართველები. ან ამას შევძლებთ, ან არა ვართ ღირსი ისტორიული ცხოვრების, თუ ვერ შევძლებთ ეს.